ამბები სამეგრელოს შუაგულიდან. ქალაქს უგდიდის საკრაბოლოს წევრთა ეთიკის კოდექსი დამტკიცებულია. სასამართლომ რუსთავი ორისა და ნიკა გვარამიას შუამდგომლობები არ დააკმაყოფილა. Radio Tiatis საინფორმაციო სამსახური 15 საათზე განაგრძობს პირდაპირ ეთერში მუშაობას. მე თია შონია ვარ. Დღეს ქალაქს უგდიდის საკრაბოლომ დეპუტატთა ეთიკის საკუთარი კოდექსი ერთხმა დაამტკიცა. კოდექსის პროექტი ფრაქციამ უგდიდის მომავლისთვის შეიმუშავა. უგდიდი არის პირველი ქალაქი საქართველოში, რომელსაც საკუთარი ეთიკის კოდექსი გააჩნია. მისი მიზანია დაადგინოს საკრაბოლოს წევრების მაღალი პროფესიული და ეთიკური სტანდარტები და ასევე ხელი შეუწყოს დეპუტატების მოვალეობების ღირსეულად და კეთილსინდისიერად შესრულებას. ქალაქ ზუგდიდის მუნიციპალიტეტის საკრაბოლოს თავმჯდომარის მომადგილე გიორგი თოდუა კიევში ადგილობრივი თვითმმართველობების ეფექტური მუშაობის საკითხებზე გამართულ კონფერენციას ესწრება. საერთაშორისო კონფერენციაში აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნების ადგილობრივი მუნიციპალიტეტების წარმომადგენლები მონაწილეობენ. მოსამართლე თამაზ ურთმელიძე არ დააკმაყოფილა ნიკა გვარამიას შუამდგომლობა რუსთავი ორის საქმესთან დაკავშირებით სხდომის გადადებაზე. სხდომის გადადებასთან დაკავშირებით თბილისის საქალაქო სასამართლო სამოქალაქო საქმეთა კოლეგიას ორი შუამდგომლობით მიმართა ტელეკომპანია რუსთავი ორის გენდირექტორმა. მან სასამართლო სხდომის 19 ოქტომბრამდე გადადება მოითხოვა. მიზეზი ტელეკომპანიის ადვოკატის მივლინებით ვენაში განგზავრება, რომელიც 19 ოქტომბრამდე არ ბრუნდება საქართველოში. ასევე მოპასუხე მხარემ დააყენა შუამდგომლობა საქმე მის განხილველი მოსამართლის თამაზ ურთმელიძის აცილებასთან დაკავშირებით. მოსამართლე თამაზ ურთმელიძემ არ დააკმაყოფილა ბიზნესმენ კიბერხალვაშის სარჩელი განცხადების მოპასუხო მხარების შუამდგომლობა საქმის კოლეგიალური შემადგენლობით განხილვასთან დაკავშირებით. როგორც მოპასუხე მხარის ადვოკატმა ზაზა ბიბილაშვილმა სასამართლოზე თქვა, საქმე შეეხება საქართველოს მომავალს, ჩვენი შვილების მომავალს, ჩვენი დემოკრატიის მომავალს, გთხოვთ განიხილოთ საქმე კოლეგიალურმა შემადგენლობამ. მოსამართლე თამაზ ურთმელიძემ არ დააკმაყოფილა ბიზნესმენ კიბერხალვაშის მოპასუხე მხარეების შუამდგომლობა საქმის კოლეგიურ განხილვასთან დაკავშირებით. ქუთაისში პარლამენტის წინ მიმდებარე აქციაზე აქციის მონაწილეები დავით ლორთქიფანიძეს დეპუტატს დაუპირისპირდნენ. სიტყვერი და ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს დეპუტატს აქციის მონაწილეებმა. დავით ლორთქიფანიძეს რუპორი ესროლეს და პიჯაკი შემოახეს. სიტუაციის განმოხტვა სამართალდამცავებმა შეძლეს. პარლამენტის წინ აქცია ამ წუთებშიც გრძელდება. აქციის მონაწილეები ხელისუფლებისგან მედიის ზეწოლისგან გათავისუფლებას ითხოვენ. საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა გაეროს გენერალური ასამბლეის 70-მეათე სესიაზე სიტყვით გამოსვლისას საქართველოს რაგბის ეროვნულ ნაკრებს მიმართა. მთავრობის მეთაურმა ქართველ მორაგბეებს წარმატებები უსურვა ახალ ზელანდიასთან გასამართ მატჩში, რომელიც მსოფლიო თასის გათამაშების ფარგლებში გაიმართება. ჩვენი ქვეყანა ამაყობს თქვენით, მიმართა პრემიერ-მინისტრმა ქართველ მერაგბეებს. საფრანგეთის, გერმანიის, რუსეთის და უკრაინის ლიდერები დღეს იკრიბებიან პარიზში, რათა უკრაინაში არამყარი მშვიდობის კონსოლიდაცია მოახდინონ. მოელიან, რომ შეხვედრაზე სხვა თემები სირიიდან ტოლთა კრიზისი და სირიაში ომში რუსეთის ავიაციის ჩართვა გადაფარავს უკრაინის თემას. ასევე იმსჯელებენ უკრაინაში თითქმის სრულად მიღწეული მშვიდობის შენარჩუნებაზე. მთავარი საკითხებია სეპარატისტულ რეგიონში არჩევნების ჩატარება ამ თვეში, მიამბოხეთა რეგიონებში საერთაშორისო მეთვალყურეობის დაშვება და ფრონტის ხაზიდან მძიმე სამხედრო ტექნიკის გაყვანა. უკრაინა მოახერხა ამ კვირაში საბუფერო ზონიდან მცირე იარაღის გატანა. საქართველოს მორაგბეთა ეროვნული ნაკრები მსოფლიო თასზე მესამე შეხვედრას გამართავს. მილტონ ჰეიგის გუნდის მეტოქე მსოფლიო თასის მოქმედი მფლობელი ახალი ზელანდიის ნაკრები იქნება. მატჩი კარდიფში მელინიუმ არენაზე ჩატარდება. პორტუგალოსთან მთავარმა მწვრთნელმა ნაკრების შემადგენლობაში ცვლილებები განახორციელა. შეხვედრის პირდაპირი ტელერეპორტაჟი საზოგადოებრივი მაუწყებლით პირველ აღზე 22 საათსა და 20 წუთზე დაიწყება. ახალი ამბავი 15 საათზე რადიო ათენის პირდაპირ ეთერში თია შონი ამღაგაცანის დროებით.